მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ ნუცის ვლოგებს. ხო და დღეს არის უბნის ჩემპიონატები. და ვაიმე, ჩემი ბოჯოლო! მოკლედ დღეს თამაშობს ცენტრი. და რა თქმა უნდა, მე და ანტალი მივდივართ და ვირაზმეთ. სამშაბათს დაიწყო. მაგრამ არ გადამიღე არაფერი და დღეს გამოვასწორებ ყველაფერს, რა თქმა უნდა, მე ხო ყველაფერს ვიღებ. ვაიმე, ეჯვინალი! ხო და ეხლა ველოდები ნატალის. ნახევარი საათია უკვე რაც დაიწყო. მაგრამ ორივე ნაბანოები ვიყავით და არ წავედით და ეხლა იმედია რომ მოვალთ უკვე 5-2 არ იქნება. ჩემ ბოჯოლო ვინული? მეგობრებო, მოვიდა ჩემი ლომი ბავშვი. ხო და ესე იგი დღეს ცენტრი თამაშობს მუღანლოსთან. მუღანლოს ყავს ორი გუნდი. ანუ ძალიან გვინდა რომ ცენტრმა მოიგოს, იმიტომ რომ წინაზე მსოფლიო მეთქი. სასოფლო ჩემპიონატი მოიგო იმერლებმა. არა და წლებია 8 წელი, მთელი 8 წელი ვიყოლებით, ცენტრი იგებდა სულ. ანუ ვერავინ ვერ გჯობნიდა. ცენტრი იმსახურებს მოგებას ყველანაირად. მერე ეხლა აღარ ყავთ კაი მოთამაშეები და შარშან მოგვიგო იმერლებმა ხალხო. ანუ ეხა რა ქვია, არც იცით ვინ არიან ჯგუფში, იმიტომ რომ ძალიან პროსტო სპონტანურად ეწერებიან ხოლმე რა, ხო და რო ვნახავთ გუნდს, მერე ჩაგერთვებით, რომ გუნდმა არ დაგვარწყას. მირჩევნია ისევ იმერლებმა მოიგოს, ვიდრე მუღანლომ. კაი რა გეხვეწები. თან ორი გუნდი ყავს, გოგო. რა ამბავია, თან ორივე ძალიან ძლიერი. უკვე ნათქვამი მათ. მაგათმა რო წელს მოიგონ სოფლის ეს ჩემპიონატები, გადავეშვები იორშის სახლით. ანუ ვაიმე ღმერთო. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ მოვედით სტადიონზე. ნახევარი ტაიმი ვილაქლაქეთ დავამატო, საერთოდ უნდა გადავეღო. ხო და ესე გამოიყურება ჩვენი სტადიონი. ძალიან სლეი და ჯერჯერობით გოლი არ გასულა. თან გოგომ საჯი ყავს. გოგომ საჯი ყავს. ძალიან სლეი ქვინ არის. ხო და ჯერ გოლი არ გასულა, რავი, მაგრამ ველოდებით რომ გავიდეს. შეიძლება ჩვენ სამი მოვიდეთ, მაშინ გავიდა, იმიტომ რომ რაღაცა წაში სლეი ქვინური მსაჯი მეგობრებო. მოკლედ ხარ ხო, დიდი არაფერი არ ხდება, მერე მაშინ ბევრი ლოცულობ მე. ვინმე მაინც გაიტანოს გოლი. ვაიმე ვიღაც წაიმთხვლა. ახალ იმაზე რო დავიწყეს, მაგრამ ხო და ესა რა ქვია, რავი, ველოდებით ანგარიშის გამოცხადებას. და არც ვიცით რამდენია, იმიტომ რომ ვერ მოვიდით. ანუ ჩემი ეს მოწმული, ანუ ეს უნდა ჩართო. ანუ რისთვის არის ეს? გაპროტესტე. ვაპროტესტებ რისთვის არის? პირველი ტაიმი მორჩა მეგობრებო. რამდენია აზრზე არ ვართ. ანუ აზრზე არა ვართ მართლა. აი ბავშვები შევარდნენ. Thank you. ნინი, ჩემ ვლოგს მიესალმე. აბა, შთაბეჭდებები მოგწონთ ცენტრის თამაში? არა. რა იყო ეხა ეს? ანუ პრინციპში არც არ მწონს, არც ერთს არ ვიცნობ გუნდიდან. სავარაუდოდ მაგიტომ. აუ, ის 17 რომელი თამაშობს, რა მაგარი იყო. მე არა, ვაფშე ყველგან არის. ოღონდ კაცის შვილი არ ვერ ცნობს, აი ვერავინ ვერ ცნობს, რომ კითხავენ უკან ჩემ ხალხი რომ ვინ არისო. დაიწყო მეგობრებო მეორე ტაიმი. და კიდე ჩვენ საჯარიმოში არია. ხო და ვაიმე, აა ეხა კარებები გავცემთ. ნატალის ქორე მეგობრებო. ანუ ვაიმე რა მოლოდინები გაქვს, რა დამთავრდება? არ ვიცი, მაგრამ ცენტრი მოიგებს. იმედი. ძალიან ნერვულობა ეწყობა შეხმაში. პირველი გადაიწერე. ამან სანთელი არ დაანთო და ისე წამოვიდა. შენ რატო არ დაანთე? ყველა მე რატო მეჩხუბება მაგას არ სანთელი იმიტომ რომ ყველა ნაკრების თამაშის წინ ანთებს ხოლმე სანთელს და ვიდრე რომ ცენტრი არ არის ნაკრები? კრება ცენტრელების. რა მე ჩემი გუნდი ხო არ შემდეგში დავანთებ წამოსვლის წინ. ეხლა პროსტა ვერ მოვაწარი. კაი, ამ ერთხელ გპატიო, მე ჯერ არა. ეხლა მეგობრებო, მიმდინარეობს ფეხბურთი, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა, როგორც ბუქტოკერები ვლაქლაქებთ წიგნებზე. ხო, აბა სხვა რა. ანუ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დავიწყოთ პოდკასტი. რა თქმა უნდა, ჩვენთვის და ეხლა განვიხილავთ რომელი წიგნი განვიხილოთ პირველი. იმიტომ რომ არ Better than the movies. I love better than the movies. გიზები, ეხლა ნათი ნაგდრილის დუა ვერ ხო წაიკითხე, დუა ვერ შეიძლება. კი. დუა ვერ შეიძლება. მე იქ გაინტერესებდა. ნებისმიერი. ბეთინ განიუ ონლაინ წავიკითხავ. ოღონდ აი ანუ ვაცხადებთ პირდაპირ ეთერში ბეთი გუნიო ჩამოიტანეთ, თორე გეხვეწებით. ვარკეთილს ჩამოგდეთ ეს მე და არა. ვარკეთილო ჩამოიტანე ბეთი გუნიო. წიგნის ახლა ვარკეთილო, ეს არის შენთვის მესიჯი. მე გვჭირდება ბეთი. ბეთინ გონიუ ჩამოიტანე ლინქეითერის. კვდები, იმდენი ხანია ვერ ოდები. ძალიან გვინდა, ძალიან მაგარი წიგნი იქნება ვაჭველი ეგ. იტანეს გოლი. არ გავუტანიათ, მაგრამ გამოვარდა კარებიდან ეგ გოლი და ვერ გავიგე, მეც დავინახე, იმდენი იყვნენ. ხო, ანუ ეს მე არ შევარდა, მაგრამ რატომ კი აგერ ვერ გავიგე. ეგონათ რომ გავარდა აგერ. არ ვიცი, რაღაც გუმარტივდა ეგ არის საქმე. ერთი ამბავია. ჩვენ გული ცენტრის მეკარე მეგობრებო, ძალიან მაგარი ბურთი აიღო ეხა ამ წამს პირდაპირ ნიშნობით. ვაიმე და. მიდი. ვაიმე, ანუ რა უბედურებაა? კიდე მიდიან. ღმერთო ჩემო. ვინები? 8 ნომერი. 8 ნომერი და მეკარე. მეკარე, მე მეკარე და გოგო, 8 ნომერი და ცალკე და მეკარე. არა უშავს. ანუ 8 ნომერი და მეკარე. ხო, და 17. მოდი, მძიმეს დავუსმენ. ხო. ნომერს დავუწერთ, ანუ გავარკვიო. ვაიმე, კიდე მიდიან ხალხო, დავიღალე. ვაიმე, მიდის. ვაიმე, სად მიდის? ვაიმე. ვაიმე, ვაიმე, საიდან გამოაჩ? ღმერთო, გული გამისკდა. მერე. დამესქრინა ფუ. გავიდა ცენტრი! Slay Queen. ხო არ, ანუ, ხალხო, ჩემი კაი. ანუ აი, კიდევ ვაცილეთ. აბა. აი ეს არის ძალიან რეალური რეაქცია მეგობრებო, იმიტომ რომ კიდევ ავაცილეთ. გულის პრანჭვები მჭირს. მგლიჯა გულმა. ანუ ეს რა იყო ხო? ანუ იცი რა არის, ბადის უკან რო ვარდება მგონია რომ გოლია. ხო, იმიტომ ვერ ვხედავ, იმიტომ რომ ბრმა ვარ და ვერ ვხედავ. და მგონია რომ თან აი ეს შუქები უჭკიტინებს უარს. ხო, თან ისინი იქიდან მე ესე ვერ ვხედავ. კარგი შედი ბიჭო. ვაიმე. აი ეგრე, ჩვენ გული ცენტრის მეკარე მეგობრებო. ანუ ამ ვიდეოს თუ უყურებთ ძალიან მევასება. აი ეხლა მაიკაზე უნდა დავაწერო. მე გული ცენტრის მეკარე და მაგით უნდა მოვიდეყო. მარტო ეგ თუ რა გვიყვანს ფინალში. კიდევ ვიღაცაა, ვაიმე ღმერთო. ანუ ეს ახლა რა არის? ხელის კვრა არ შეიძლება. ცენტრო, გამოცოცხლდი. ანუ გადავირევე, კიდე წაიღეს, კიდე წაიღეს. ღმერთო, ანუ უღალო საღი. მაგას მეც გავიტანდი. ცოტა ადრე უნდა დაერტყა ქალო. გოგო, ანუ ეს რა იყო ეხა? ვაიმე! აღარა მაქვს, დამაწყდა. კაცებმა მეორედ აღარასდროს აღარ თქვათ დრამატულები არ ვართ, თორე რა გაკლავთ ყველას. როგორც ანუ ყოველი მეორე გახედვაზე ვიღაცა გდია დაბლა. ანუ და ჩემი მიმდინარეობს პირდაპირ საჯსა და ვიღაცა შორის. და ჩემ მეორე საყვარელი სპორტი და ეხლა რასაც უყურებ ძალიან საშინელი თამაში მიდის. ორივე გუნდის მხრიდან. ანუ მართლა რა არის ეს? ეხლა ვიყავ ცენტრი რაღაც არა, ჩვენ უნდა გადავიღოთ ჯერ. ვაიმე, აბა წავიდა, მიდი. გადავიღე რამე ესა ძალიან ბრმა ვარ. მეც არა, ვერ გადავიღე. კი, აი. მეორე მცდელობა იყო უკვე ამ ბოლო ორი წუთის განმავლობაში, რომ კენაღამ გოლი გაიტანეს, უკვე ცუდად ვარ. სიჩუმე. სიტყვები არ მაქვს. ძალიან ცუდად ვარ. ვაიმე ვიღაცა წაიქცა კიდე. ეს რა არის? რას უკეთებენ? Slay Queen სადი მივიდა. რა კომენტარს გაკეთებ ამ ყველაფერზე? მეცოდება. ძალიან საწყალია. გათიშულია. აა, შეცვლა უნდა? მოიცა ვერ მოდის. ვერ ხედავ? პირველი შეცვლა მეგობრებო. გაიმესა წყალი. ხო, უკვე ყველანაირი იმედი გადაგვეწურა ცენტრის მოგების. იმისა მიუხედავად, რომ არც ერთ ცუდი გუნდი გვყავს, მაინც გადაგვეწურა იმედი. ოთხი წუთი დარჩა. ეფი რა ხდება ვაფშე? აი. მე ეხლა ჩვენ გვიტყონა ბოლო წუთებში რო გოლი გაგვიტანა, გეუბნებით, გადავხტები იორში სახლით. აბა წავიდა. ვაიმე. არა გიხვეწილი. იორში ვხტებით. წავოდი ეხლავე წავიდეთ, მაინც წავაგეთ, აზრი აღარაა. ეს რა იყო? რა კაი გოლი გაიტანე. მიღებული არ არის. მოდი! კაი რა, ძალიან ვაფშე არ მოვლოდი ეხლა მაგ გოლის გატანას. ძალიან არა სიმპათი! რა თავი რანაირად, აი რანაირად. ანუ მართლა გოგო თან ძალიან მაგარი გოლი გაიტანეს, ეს რა არის? ნერვები. ძალიან ნერვები. დამთავრდა? არა. თუ კი. აა, დამთავრდა. არა. უი, ვიღაცა უტყავს. აუ, კაი რა. დედაქალო შეგვეცნეს ქართველშლება. ხედით ცენტრელობა. ეს რა არის? კაი რა. რაღა აზრია? არ ვიცი. მიდი, მეხვეწები. მიდი. რა? კაი, ვერ გავიგეთ რა მოხდა, მაგრამ აშკარად გადავაყვანეთ. არაფერი არ არის. გადავაყვანეთ. ეს იმენა გადავაყვანეთ და ნახავ. რა გამიშვი. ახლა ხა ხო, რაც მოვისმინეთ? აი, არის არ გარაკიდე, რატო იმას ასწავლ? აი, ეს რა იყო ხალხო? ესე ჩვენ ეს ლანძღვა, ყველაზე მაგარი ეგ არის, ხალხი მაგას ლანძღვა. იცით როგორ იქნებოდნენ? აი, ღმერთო. იცი რა, ამ იმაში ღირსი იყო, იმიტომ რომ არაფერი არ იყო და ისიც, ანუ ვუყურებდი, დავინახე, არაფერი არ იყო აშკარად. არ შეიძლება. ძალიან არ უნდა ის ბავშვი რას უყვარელია? არ უნდა ჩათვლილიყო, ვაპროტესტებ ამ ნერვი მოშლილი ვარ თან ძალიან. ანუ თავი მისკდება. ხმა აღარ მაქვს ამდენი კიბილის გამო. და წააგეს, ანუ წააგეს. რანაირად, აი, ეხლა გუნდი დამარტყავს. ვაფშე, ანუ შემირცხვეს ქართველობა და შეგვირცხვეს ცენტრალობა, რომ მაგათთან ჩვენ წავაგეთ. მთელი რა წელი ვიყავით ჩემპიონები, ასენებთან წავაგეთ. ეს არის biggest glow down. რაც ჯერ ესმე მინახავს ჩემი თვალით. მთელი 8 წელი ჩემპიონები ვიყავით და ასენებთან წავაგეთ.. ეს და აი მე რა გაშლება? მადლობა ღმერთო ისეც არ იყო, ფინალიც არ ყოფილა, ან ნახევრად ხო, ფინალი 29-შია და იმედია როგორღაც გავაღწევთ. იმედია მივაღწევთ. ხო, აზერებს ყავდათ ერთი 16 ნომერი რა, ანუ ყველა ვერ ნახავდით მაგას და ანუ ტიპი გავდა 13 წლისას. ანუ იყო იცი რა არის, ჩაწერები არის 15 წლიდან ზემოთ. ხო. ბავშვი იყო 12-13 წლის. შანსი არ არის რომ აი ხო არის ხალხი რომ ცოტა დიდი არის, მაგრამ პატარა შეხედულება აქვს. ეგრეც არ იქნებოდა. შანსი არ არის. შანსი არ არის რომ ეგ ბავშვი იყო 15 წლის ან ზემოთ ანუ კიდე. ხო, თან ძალიან გამხდარი იყო და ძალიან სწრაფად დარბოდა. ყველაზე ცოტა 11 წლის, ყველაზე დიდი 13-ის. მეტის არ იქნებოდა ეგ ხო, ეგ ბავშვი. მაგარი, ეს მართალია. მაჩინგები. ოღონდ ჩვენ იდეაში მაჩინგები. ხო, კაბები მარტო. ანუ ფეხბურთია და კაბებით წავედით. Slay Queen. მაგრამ რა გინდა, გინდა კაბებით წავედით, გინდა რომ მაინც წავაგეთ. შვილები არ ყავს. კიდე წიგნებზე ვლაპარაკობ. ანუ ცეტება წავაგეთ, მაინც წიგნებზე ვლაპარაკობთ. მერე. ხო და შვილები არ ყავს და ვერა ჩემ შვილებს რა. ხო და თავისი მოგინება ეს აა მერე. ხო და თავისი და ქალის ნათლულები, აი ბევრი ნათლული ყავს რა. ანუ თავისი და ქალის შვილები არიან მაგისი ნათლულები. ხო და ეხა ჩამოვედით. აი ესე მეგონი რომ ჩვენი სკოლა ოღონდ არ ჩანს. შუქი რატო ანთია ვინ? შუქი ხო, შუქი ვინც ანთია, ყოველყავე. ხო და ჯერჯერობით აქეთ არ იგრძნობა რომ ცენტრმა აი წააგო. ოღონდ აი ესენი ვერ აი რატო? ანუ ჩვენი შვილებიც გაბრაზებულები არიან, არ შეიძლება ეს. ცოტა არ იყოს არ ამოვედით ხო, ცივია. კიდე დავარდით. ამოვედით მოვილაპარაკოთ. კულტურს, რომელი საათია ნახე? 11:16. დედა, დედა ჩემს აღარ ანიჭებს ზაფხულია და რავი რა. ზაფხული კი არა, გავიყინე. რა უბედურებაა ეს? მოკლედ, ეხა ვართ ზუსტად კულტურის სახლის ტერიტორიაზე და განახებთ ამას, რაც ვიცი რომ ძალიან გაინტერესებთ. აი იმენა ვითომ გაქნევთ წახზე არ გიდიათ. ეს რისი მემორიალია გამაგებული? ხო, აი ეს რაღაცა დაგვიდგეს. ოღონდ აზრზე არა ვართ რა არის. რას წარმოადგენს? ვაფშე რა არის ეს და აქეთა კულტურის სახლი. რისი ოღონდ იმ აფხაზეთში დაღუპული სარჩარელების სამი კაცი დაიღუპა აფხაზეთის ომში. მაგრამ ეს არანაირად წარმოადგენს, მაგრამ ვერ ვხვდები. ანუ ეს რა არის? მით უმეტეს იმით, რომ ორი ცალი ბოძი არის. ანუ სამი რო იყოს კიდე ხო, მაგრამ ორი ცალი არის და სამი კაცი მოკვდა. ეს არის კულტურის სახლი. და ხო, რავი, პოლიციაც აქაა იდეაში. ხო, პოლიციაც აქაა. ესე პოლიცია, მეგობრებო, უჯერა ხოლმე ხანდახან. და ესაა ძეგლი. აბა, ძეგლი მოგწონს? ხო, მაგრამ აქ არ ჯობდა. ხო, აქ იდგა, მაგრამ ანუ აქ რო გადმოადგეს უფრო გაპრიალეს. მიზეზის გამო. რა იყო არ ვიცი, მაგრამ ხომ რაღაცა მიზნით დადგეს სკოლაში. ანუ სკოლაში უნდა დარჩეს. თან ძალიან ცუდ ადგილას დგას და ძალიან მაღლა დგას. აბა გახედეთ, ლამაზია? ის რო არის ბლოკი თუ რაღაცა ცემენტის და მაშინ მაგაზე აღარ უნდა დადგა და ეს უნდა მდგარიყო. აქ წაიქცა გუშინ ნატალი მეგობრებო. ორჯერ. არა მარტო მაგათ. აუ ძალიან დავიღალე. ხო, თან თავი მისკდება და უეჭველი სიცხე მაქვს, რომ მივალ უნდა გავიზომო. და ეხა ეს დაიმატა კიდე და აღარ შემიძლია. მე ნერვიულობისგან გამტკივდა და ეხა თავი. აუ, კაია. საჯობი საშკარად იდიოტები იყვნენ და ეს ქალი არ იყო ნამდვილად დივა, იმიტომ რომ არ უნდა ჩაეთვალა ეგ აფსაითი და არც სლეი ქვინ არ იყო, იმიტომ რომ არ უნდა ჩაეთვალა. ბოლოსკენ ხო და გააფუჭა სლეი ქვინობა. იმიტომ რომ არ იყო აფსაითი მანდ არაფერი და ფრედ უნდა დამთავრებულიყო ეგ მატჩი. ანუ ძალიან ვერაფერი ვერ გავიგე. და იცი რა? ერთი რომ მევალ ჩემ ვლოგს თავიდან უნდა დაუყურო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ისეთი კადრი დავფიქსირე, რაც არ უნდა დამიფიქსებინა მე, იმიტომ რომ დამიჯერენ. მაგრამ მაინც. გეუბნები, უნდა გვენახებინა მეთქი. ანუ მოვიდ ხო საჭარის ტურმა, დაორგანიზიროს როგორც არის ეგ, რომ იყიდონ კამერები. იმიტომ რომ გჭირდებათ ხალხო ვერ ხედავთ ძალიან ბევრ რამეს და აი თუნდაც მთლიანად შევკეთეთ მე ხოლმე აქ. გურამისას ვკითხავ რატო არ შეგვითავს. აბა, დაემშვიდობა ჩემ ვლოგს. კარგად. აუ ძალიან სედანტ. იმედია შემდეგ ვლოგს რო დავდებ, ფინალი იქნება ცენტრსა და ნებისმიერ ვის გინდათ იმას მოღონოს გარდა. ფინალი რო იქნება, აქ იქნები? ალბათ, არ ვიცი, ვნახოთ. გაღვაწები აქ იყავი რა. ხო, აქ იყავი რა.